მსახიობი, კულტურის მოღვაწე, სპორტსმენი, სადღაც ღონისძიებაზე სიტყვის გამოსვლისას ლაპარაკობენ ბედნიერები ვართ, მე ვეკითხები სტოპ, ვეუბნები სტოპ. წარმატება პირადი, ამ გუნდური, ამ ქალაქის, ამ რეგიონის არ ნიშნავს ბედნიერებას. ეს არის წარმატება, სიხარული. და ბედნიერი იქნება საქართველო იმ შემთხვევაში, როცა ქვეყანა გაერთიანდება, ამის შანსი არსებობს და იმისათვის, რომ ყველამ თავისი კუთხით რაც შეუძლია გააკეთოს, მე ავირჩი ერთ-ერთი კუთხე ჩემ ჟურნალისტურ მოღვაწეობას, უთავსებ იმ ადამიანურ, ჰუმანურ, თუ გინდათ პროპაგანდისტულ მოღვაწეობას, რომელსაც ვეწევი ბოლო წლებში ჟურნალისტურ საქმიანობასთან ერთად. სხვათაშორის, ახლა მე სანამ გავაგრძელებ საუბარს, როცა ჩვენ პირველად ერთმანეთი გავიცანით, მაშინ სადღაც 80-იან წლების დასაწყისი იყო და ვერავინ წარმოვიდგენდით, რომ ესეთი რამე შეიძლება მოხდეს. მაშინ აქტიურ ჟურნალისტიკაში იყავით ჩართული და მაშინაც აქტიურ ესე რეალობა ესა საკმაოდ ცნობილი ჟურნალისტი იყო მაშინაც თენგიზ ბაჭკორია. ნუ ძალიან ბევრი რამე მოხდა. ეხლა მე წეხან როცა წარდგენას ვაკეთებდი, თქვი არკეულწილად ესეთი ფრაზა, რომ კეთილინების ელჩი თქო, ესე გამოვიდა ჩვენი ქვეყნის ელჩი, რომელიც ამას აკეთებს, ელჩი უპორტფელო, მოდი ასე ვთქვათ, რომელიც საქმეს აკეთებს ამ კითხვით რა. მაგრამ დაწუნებულება, როცა სპორტული სპორტი მაინც ახლა ხო ძალიან კარგად იციან ჩვენმა ტელემაყურებლებმა ჩვენც, რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თუკი რამეს გარკვეულწილად ქვეყნის წარდგენა გინდა, წარმოჩინება გინდა, სპორტი და კულტურა, ეს ამ მთავარი და როცა სპორტულ ასპარეზობებზე, იგივე კულტურ ასპარეზობებზე ხდება და უშუალოდ იმის პროპაგანდა, რასაც თქვენ აკეთებთ, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, მსოფლიო ჩემპიონატზე, ჩემპიონატებზე, ოლიმპიადებზე, ევროპის ჩემპიონატზე, საერთაშორისო ტურნირებზე, ან საერთაშორისო კონკურსებზე და პლუს რაც განაღნიშეთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში ძალიან ნიჭიერი ხალხი არის და პირველ რიგში ამის საშუალება გამოაჩინოს თავისი ნიჭი არის კულტურაში და სპორტში. ეკონომიკურად ჩვენ სხვა ქვეყნებს ვერ ეკონომიკურად ვერ არ აგვაქვს ინის პოტენციალი ჭიდაობის, მაგრამ აი დაუშვათ სპორტში ფერბურთი, კალაბურთი, რაგბი, ფრენბურთი, წყალბურთი, ინდივიდუალურ სახეობებზე რომ ავიღოთ ჭიდაობა, კარატე ასე შემდეგ, და პლუს რასაკვირველია კულტურაში ძალიან დიდი პოტენციალია და სპორტის განვითარებას და კულტურის განვითარებას უფრო მეტი ხელშეწყობა თუ იქნება, მიუხედავად იმ სირთულეების რაც არის ქვეყანაში საერთოდ ბოლო 25 წელი, ეს მოიტანს შედეგს არამარტო ჯანსაღი ცხოვრების კუთხით, არამარტო მედლების კუთხით, არამედ ინფრასტრუქტურული განვითარების, ტურისტების მოზიდვის, ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობების და პლუს რაც თავარია, ეს მოიტანს დიდ ეფექტს საქართველოს უფრო მეტი ცნობადობას, ცნობადობის კუთხით. და ამას მოასკუ თავისი ინვესტიცია. რატომ გადაწყვიტე თავის დროზე, როცა გადაწყვიტე, რომ აი ეს დაგეწყო რასაც ახლა? გეტყვიდა ხმ? ნუ ძალიან საინტერესო. გეტყვით. მამაჩემი ბოჩია ბაჭგორია, რომელიც 93 წელს სოხუმის დაბომბვის დროს დაიღუპა, დედაჩემიც იყო დაჭრილი, მეც ვიღავი დაჭრილი 93 წლის 20 თებერვალს. სოხუმის ერთ-ერთ უბანში, ჩვენ უბანში ჩამოაგდეს 500 კილოიანი ავიაბომბი რუსეთის ავიაციის მფრინავმა. მე რეთქეს, რომ ის არ იყო რუსეთის ავიაციის ოფიციალური ოფიცერი და ასე შემდეგ, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ომი ეს ცალკე თემა ჯობდა აგვერცილებინა ის, მაგრამ იმ დროინდელმა ხელისუფლებამ ეს ვერ მოახერხა, იქ გეოპოლიტიკური ფაქტორები იყო ასე შემდეგ. ძალიან დიდი კომაგი ფეხბურთის და კალათბურთის 60-იან 70-იან წლებში მამაჩემი ეგრეთ წოდებულ ცეხავიკებთან, გახსოვთ ცეხავიკები, დადიოდა თელ საბჭოთა კავშირში თბილისის დინამოსთან ფეხბურთი, კალათბურთი, მოსკოვში, პეტერბურგში, ლენინგრადში, თითქმის კიევში, მინსკში, ბალტიისპირეთში. 64 წელს, როცა თბილისის დინამომ ტაშკენტში მოიგო განწყვეტი მატჩი და გახდა საკავშირის ჩემპიონი პირველად, დაახლოებით 10,000-მდე მოქალაქე წავიდა საქართველოდან, მათ შორის სოხუმიდან რამდენიმე რეისი იყო, ერთ-ერთი მოთავე იყო მამაჩემი და მე როგორც მე ვიცი, რომ ეშოვათ ბილეთი, პალტო აჩუქეს უზბეკ გულშემატურებს, იმის საფასურად მიიღეს 10 ბილეთი და მე უზბეკებს უთქვამთ, კი მაგრამ პალტო არ გინდათო, ძალიან მარტივი პალტო მისცეს საფასურად, რომ არ გაიყინო, ხა ისეთი ყინვა არ იყო, მაგრამ მაინც ხომ ჭირდებოდათ, ნოემბერი თუ იყო 18 ნოემბერი და მამაჩემი დადიოდა ყველგან
Да, это раз окружили, когда я до армарто мисс Швилс, армит мезоблепс. Тарот савикави мы сколаши, мы чуть мете сашвало сколомак сохуши дам тарубули, кинизелта сколом, кинизелеви сколайку, мы хуте мы эксе классидан давдиодит, кави паребодит сколидан сад, ветходит маставлебелс. Ансочи турниры бида матчи битарде бода. Утребителевал марчи, мосам за этот период. Ан леселизеши, ан кутаиши торбедос тамас тамашебзе. Откомот самот тотхмети, самот самети, самот хутмети для пирулигаши игуем дрос. Тиак залензлери гунди игода, кави паре бодит. Мама чи мему жер патарахарода арзаме. Ташкенчи арзаме коанис. Хутизлесви кавида. Ме махсос каргат митирията мере махсене нером. Ратом арзаи коане ушулида. Титурнарши патара бабшеби захонарши издеб. Муматкуе сахла патара бабшеби кавида. Эшино да тром раме ик. Тиях тиях. Та кутаишек шира чавдиодит. Сочи да акидан да мере ром ставуди украинаши. Само за текст мысли дам, ставил ди украинши, донецкши, пегбуртис галакия, мешахтебис гар пегбуртис галаки, из периоди, само за текст мысли, отхмоздаерти, им периоди ставил ди тиях, твилисис динамос, окрос периоди, да, донецкши шахтиру ди гамарджови из периоди. Шахтиру на цасули, ва машин тасебис, тиях, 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 финалисти вихавич, тиях. Твилисис динамором, чамо дио, да, донецкши, само за текст мысли, отхмоздаерти лепши. Тел картвел синтез шеф креди патара викави маграм индианат бихварда из арамарто цера бабшо бидам церди маграм арамет бихварда гансак утребиди из комагуба самоци самоздати студенты шеф груди будет картвел конда плакати динамо из удрида сакартвелос индроиндилс да мере рун дагвина хан он дара халкатсма акет моди састом руши ми ведит вимгере тага за бичам бис шеф гера модит, модит, акет, адкабикиани билеты би мукса, администрацию, эртат, эртат, адкабики, ахла, им дроз билеты хрта, рубли, та рубли, ахла, им дроз, диди пасиконда им рубльс, та аргад гилебзе, ори рубли хрта, эс, о рубла, че едезло, кесадила, им дроз, карг, нормалур, аргад, ресторанши, эркат, че едезло, эсадила, Донецкши. Хода давдиодит, хути целит, ола тамашебзе, матчори шахтиорис тамашебзе, ставдиодит, комагобдит, шахтун Тбилисис Динамозе цалге давдиодит. Давдиодит Харковши, роза Тбилисис Динамо чадиода, давдиодит Одессаши. Харгес, касагеве, машин дадиод. Чем фис мишнолуван, раде, радске кетхебе. Грандели ситуация. Айх, рато гада, родис гада цуи. Кеткет, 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 кеткет. Месмис, месмис, месмис. Минел да тукат рагац пирки, арчан да рагац. Кет, кет. Уцпад гамбу читап, ач кори айд захешу сохоми. Ирвелад, ирвелад, сул ирвелад, эс асети майсурит, упроз, куртукит упроз устат, камушти, эс иго ирвели гасла, чеми уцхоечи, омис шемдек, отхомоза тормет самет левиз, омис шемдек, ирвели гасла иго, албанечи, сакартелос накребером цавида, Да, им дрос джерки да диди медиви конда сазугадоебас, дрес хвал, мы его не будем зали, он тули тема да дрес хвал и сарик неба, зоги армева параке буду рогору, аравар пессимисты, вар реалисты, вам дениме минимум атиц или дашир дебе меткиямас, да, камушти их да, коте митхра махарадзем, коте их да, митхраром, первый раз чаведит албанечи, митхра, Тенго, я закрыл Европу, мне дал хуру Европу. Из полукрыха на их ос, а и до нас коте махарадзес, а за ухвание репортажи Европаш. Албане, то есть, сабаши риздрос коммунисты, системы издрос Албане, ты дал хуру лигу, сабчука здесь мокалаки без гунде, без да, мито марико нам капиторам, мети с хуами здесь ярико. Да, мас, эс мой цона бил, да, марам, им дрос ахла, ама за арми фикра, майн си име дебит, мушо обдит, схода с вас пероши, журналистика, ши вихави мечартули, да, газуя дебули име деби, гайрозе, мере Европис организация, асе шемдек. Эс идея, ромелиц, деварю беши, маши, ром, хвела, шеджи бребазе, конкурсе, сакартулош, да, уцхоечи, гамовште, царцерит, Чорджия, Сохуми, гамичта, оретас, ат целс, фактурат им периодчи им дрос, схода схо мизезе биз гамо, титмиз гакра, саубари, политикур ареназе, плакате биз, банере биз, да ситрират, хелисупле биз хрида, им дро индро хелисупле биз хридан, да политикури, багуаце биз, шенел да е, салия шенел, нулам да титкмиз да ицея, тумца расакруля чел колац хоро тамис имеди дамис молоденец, маграм, Аман ძალიან იმოქმედა ჩემზე და ჩემ მეგობრებზე. Იმიტომ რომ რა შევეგუე თუ ამას რომ ჩვენ იურიდიულად არა, მაგრამ დე ფაქტო ხომ არ ვართ, ვერ ვაკონტროლებთ, ვერ ბრუნდებით. Ხო და 2010 წლიდან
Черкио, деда чем его, цоцхали, деда чем и спортсмени, на нули каджае, ман митха тенго из Алиан Гихтеба из Майсурида, ктхов, ияре Элган, как это из Майсуреби, мегоброви хаз, как гете мента, ияре Элган, да, цера Гехерхеба, камосла, упро даустатебе, марам, тавариером, амит шен, адамьянур донезе, хвела шеджи бребебзе, он да гамошта амитро, амит шиахсено, хвелас, ром сохуми арит сакартвело. Роца первое чахвети, да сада есть тут, сохом и сакартвело, да гамочта, ахали, охо, арабуцват гамочта, вирац, он сад суцерия, сохом и сакартвело. Реакция рубой. Первое, это дид турир, за дид мазиго туркечи, да им дарбаши ждем русетис туристеби. Руси туристебец, мовиднен, дидебма, михти, дидевин, сасакет, дидего, михтнен, да, хода, цален, ткени гивесмис, квесмис, есть ткани неба, ткани квернис, ткани квернис, ткани квернис, а халгаз демам китхес. Вот сиоз да урезе. Кимаграм, че хун гуевне бьяну, ром сохум ярису, арарису сакартвело да цалке да асе шемдек, асе шемдек. Мы сул гуевне буди имат да шемдгомши садасу нахавди туристов, аравитар шемдгомши арунда агину. Сазагадо бюро азри, он да гадай хуану шем харезе, он да аргументе ми даусо. Мы гуевне буди ром. Оретас хутаси цели, да гуевне би. Сохуми, их раз арсебов, сахамцев, их сакартвело. Это дастурдеба, историули, цароебит, культури цароебит. Это твитон русетис президент мас ицис метки. Маграм, это хоба мас дащирда, это сагас геополитиком золевшида. Ман каргадицис, роме сакартвело, маграм. Мова моменти, мова дро, роса и самас изулебули икнеба дагубрунда, забитуметес, орджир твитон ткова пресс-конференция, взгарсот, сами ты суканас. Ту картвели бы да обхазеби, мою за паракебиан, эртат, и цховрон, че намаз, мили жертву да мили салме битва. Тиях. Ай твитон, ай твой, мея реакция, яко есть эти раса цамбок, маграм, ак ме ма интересы все эти лагац, твитон практи. Про ай твад спорту лугони се базе, твад спортсмены, твой чвен эвзе вла параков, картвели бы, цота схуагуари лагац, чвен твисат схуана эрси ямаг, рогур гигебен, муде эсэ твад. Месмис, ткани? Хвала Европе чемпионатзе, Калатбурчи, Пехбурчи, Оретасторметцелс, Ахлас Мивдивар, Сапрангичи, чвени награби Армонацилиос Маграм, делегация икнеба, журналисты бицы икнебиян, да, Ивнисис Дасасмиши, Диах. Да, твитон спортсмены, Картвелос спортсмены, Сакартвелос спортсмены, Цалия Маграм Мокведепс. Ирдабир Амаз Вермалан, Роса Дарбаши, Амдинми спортсмена Митхра, Зоги Пейсбуки Церс. Ром цалион маград допинги вид мокмедевсо, чен за тамаши син, роса амас хедавто. Ром эс упро дид цала сабзлевс, адамианс. Ме бе обнеби эс арарис метки, сагмарис унда иваришут, эс тамате бити допинги. Чем тис, да, хвеластвис, цалион умете собазе, вицас ме ми сауб, твитон и цхабен саубарс. Да ме марто спортсмене биствис, ки арваке, дамас ваке хвелан дайнахус. Да ара марто, хо, политика. Плюс, миндаги Хатром. Садас мы давдивар, если к неба, та савлет европейству, ах мо савлет европейск вехнеби, а на азийск вехнеби, ауцилват, хшират, модиян, цален хшират. Ик им квехнеби, сан сарта шарисо масс-медийц, армамадгилеби, телевизиеби, саагентоеби, газетеби, да асе шемдек. Та кададиян пирдапир интервьюзе ам теми сиргли, ицхебен спортит, та ам тавребен уго политикури теми траснишла семас. Тиях. Арасевус вариант, их не будет, альба, только у аркопити эмоции, что? И вигаться их на аркопиле, раме твоят инаумде. Ихо. Але твоят вигаться агрессивула таргане, что вам пола присвоим. Ихо асети. Твитон магорблеб шорис асети пакти аркопила, спортсменеб шорис максимум расас камухатавден, кимаграм. Сохуми хом уку арарисот квени ампразит. Его асети саинтересо моменти юрмалаши. Оретас диах конкурсы ром бихо ахали талга, роца Саломе Катамадзе гамодиода, рандени мецели сим. Юрмалаши тавидан мемконда аккредитация. Ердрулот арминдута ис организация чамекеребина ухратун дгомариобаши да импресс-центрис танамшоблевс румарам сакмадуру аредкват, да титон оператор ма русетис телевизия игебда митхрес, ме армислор маттан,
бодишио, ძალიან გიხდებოდა, ძალიან კარგი ის არისო, მაგრამ ჩვენ ამას ვერ ვაშვებთ, მეოთხე რეს თქვენენებათ, გინდა დაჩვენეთ და დაჩვენეთ, მე ასე დავდივარ, მე თქვენთვის გარ დავდივარ მეთქი. Да, и у вас эти моменты, роца Саломе Цкинвалет гамовида, катамадзе ахла америкаш схоровс, хо, гамовида Цкинвалет, да, и моментчи, гамослы шемдек таши, кулеби, жюри, да, пауза шейкна. Им паузы с дрос, мя вигачем мегафони, патара мегафони, мовастарит, латвиуле назе, русула да картулат, мивесалме, тамстра сазавадуебас, гачеди аншлаги его, да, и моменчи цамхон лазаревику, да и на этот момент, хо, сакартвелос делегация ძალიან აქტიურად ხმაურობს და მიესალმა. И моментчи უკვე ის ოპერატორი იძულებული იყო ეჩვენებინა და მთელ რუსეს აჩვენეს და აქედან დაწერეს რომ პოლიტიკური სიგნალი რაღაცები ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ამის შემდეგ Игорь крутой мови, да, мне у него 6 лет, вот, когда он сурати гадавил, киметки, ну, меладзе, заленди, дипати, дам до интро, и пикрес юрист, евромером, меладзе, мегубаривал, там, юрист, у когда маджинес, меорет гэс. Киях, зален, зален, да, рамдиниме монацилем, упрозустат, саорганизация комитета с рамдиниме цеврима, митхра, подишьо, когда он сурати, вер гадавил, гэпто, мияр, митхове, митхо, когда он рату метки, да, Самсахуридан гамишвебен, ахо, Москва, Касагеби, ахо, Меутхари, Самсахуридан, Иседас, Сулират, Гашвебули, Хартметки, Митомро, Тухола, Приз, Гешиният, Естко, Неба, Михо, Мармит, Ховият, Канта, Рейк, Юхо, Турнири, Пляжзе, Монациле, Фестивали, Конкурси, Монациле, Бизда, и Юхо, Турнири, Пербуртис. Та Чатарес, Гамокитхуа, Рагаса, Шепют, Хабихо, Пербуртис, Историазе. Пехбуртис история, и все эти шепют хеби, ровно залиан, залиан, аркиули шепют хеби, хода, и все мухтаром, не зустат давар, им шепют хебс. Хода, мере момент звезд, окей, и тамажзе, там тамажзе, магра, эс детали бия магра. Хвела кверанаши. Ихо патара сиртули сочиц олимпиадис дрос. Оретас тот хмедизлис, тебервалши, как сот, родца, аки хоч индилиц, авидес сакартвелос делегация, туар завидес. Мы телевизит хоть и твит адре, тех, тех, хоть и твит адре, в твит телевизит. Аракс, Мишлуба, сакартвелос делегация, официалуры, спортсмены, бит, ава туар, мы не вдив арметки, мы гавияре консультация, Олимпиор комитетчи, Европис, Сайрташорис, мы его журналист, Макс Уплеба, им шем тхвашиц, Тус чьи-то кое-какие делегации армидис, мы галашу кем-то, мы хо мармиткос рисит не вдиоди. Арабистис армиткос, чьи мы товары мизани хо арамарто гашу кеба, арамит олимпиадис, датскабис, трес, кахсназе, церемониазе, амеция из баннери, плюс чьи мы атрибуки, там, эс гашу кебу лихом, телесо плюш. Робур? Сохоми сакатвелу. Диах, диах, Джорджия Сохоми. Да и моменчи, роца мы шеведи, сосуа пормит. Стадион за шеведи, эрти пормит, Гогоевс, Икаур Мушагерс, волонтеры, Шеватанин, чем есть атрибутика, трохом Синджардер, Випикера, Хоше, есть давать Амартва, хода ушват, хода. А мы там, Шевети, Икук, Датска, Бисен, пресс-центр Шевона Агмуштит, Ик, Ико, специальный Ротахида, Гамовити, Роберт Сахиоби, Сусха Формит. Полиции старались, чтобы не укоребен. Раме сапире было, а раме таким шидомианом, как сабу и цодо нахлись, и вермохте боди им зонаши, хо, хо, вермохте боди, да, ахлобит, ну, хо, шидас журналистам де инжда им трибуна зеда, да, ахлобит, отзайт атр метрши, земот чанда, виплоз, да, изя русет из президенти, азербайджанис, олимпиору комитет, хэла, тиях. Та роца укуэ, Ахлов Диба, Сакартвелос делегации с Камослис моменти, Укан, Чдар, Украина Левс, Молдава Левс, Япония Левс, Утхари, Аравин Арши ушат метки. Мехал Абдгиби, мы стал мы бить член делегации, да, только на Аравин Арши ушат еще, да, вы пикре. Виласа Шемова, да, Амумахев, сам Бандрес, да ушат, да, Арконда туплева Маграм. Эрти проценты да ушат Диамас. Украина Левс, Михтнен, мы Утхари, Шидобияни, Япония Левс, Дайлен, Дайдзабнен, Рамес Хумарабе, Арамет, Шидобияни, Ямет, Голопери, да роса члены делегации гамодиота, мы цин виджеки, им тором аккредитации мы ходит конда зему отгили, да их цален шорси хо камеры бих олак мы не бода. Плюс эффекты арик не бода шори манзелидан. Эртет коллега с каутсвале с отгили, сачукари мы весь мере дами бруна и сачукари, тором мы цин минжда, цин нунда давжде метки асе сачирода шор сфери уреби метки. Хумро би тут хавел, а сагурили из михтаром шор сфери уреби, маграма из дамитва. Та роца, эс момент иго,
делегация, акидан шезахилеби, гама гаумарджос бичо, маладиес бичо, русулат, инглисурат, да, камерема фактура шецхутес, мере гавигиром пирдапир интернет чицерден, схода-схва, квехнебис, цармумадгенлеби, ром гамоште сарис, шидобиани протести с акция, да, сешемдек, а сешемдек, ме утхарес, протести киар, сарис, да, пиксиреба, ром, сохуми арис, сакартело. Митумете с гахсов, им дрес, им руказе, раца, чтили его из Дапарули, из Абхазии, да, схинали, и то Марасилов, Сайртот, Цартулики, а раз рука за мной, то Хрублеви, Хрублеви, хода. Есть Миарвицо, где мы Хрублеви, их не было, цена сама грам. Амас Дайн Хуэртман, это мере, Цаленбегри журналисты, мере, вот с Гавиге, русети из телевизии, с Гарда, Цалиен Беври телевизия, спирда Беретерши, ученые бьют, Цердинен, Питюн Русемас, Меоре Месаметхес, Рамдин Местатия Гамушта, мы утхарим, мы вапиксируем, мы сарим сакартвело. Мы арабис арвагинеп. Шейдлеба тхэс эртмакрёханам цагвартвом, шейдлеба осис гришендек, мы схуакрёханам моим домос, чёни территории цартвело. Ак тавари сакитхе, уды реалуа. Тих, ис рац какет тада, откват из панели гаму чтады, ис рацелеб. Тих. Эх, айт са интересуа. Экки, эх, амэ махсус, ру, минахавскидец, суратеби, гадагебули ткуэни, ну, тхват схуада схуа. Федерация без хемзвана лептан, полос да булус, мы махсус полос, агер. Мишель Платин вистан, машин УФС президент его, Мишель Платин, мастан шехудр. Асуан был. Руца асет шехудр, и вецкова, да ам донис халтан, вецкова шехудр, и да ам пор, другой пор мастер шехудр, хатхо. Эсэц этуари заан сэр. Раза грули. Ама за специалулат, мату мидис мушава бару, твате шехудр, и шехудр. Мы сардот колтис салян интенсивурат вемзадеби небисмери хонизебистис. Рамдени метвит хадре, чеми мегобребис, чеми ахлобелвис, уцнобебис, нацнобебис мешуобит, гавдивар аккредитациас, хтеби халц инастар, туари сашолец инастар чавдивар ик, туарари сашолеба вемзадеби хвела кутхит организациулат, мы арабис арсети сахамцепо структура, арсети федерация, арсети спорткомитет, арсети комитет, аршемицо хабия сакартвелоши, чеми мегобребис... Ну, патил сем и хтеби маграм, арабис арбату хеб, чеверти, мевар, исети, шинаганат, арминда арабис валшиви, козерти, меуре, ме арминда ухархуси чалакану, месаме, мевар, исевар, ацкобили, бабшобина, ром, меминда, титон галакета хвалапери. Та сохомере, да гагроли би титмис хвалакера наши схоробен, та мати мешуобит, да чеми журналисту рикавши добис мешуобит, та визрозе мушаобди Европе, схвадасхва са информация, сашуали бебши, телекомпаниевши, радиосадгуревши, Украинис, Русетис, Азешемдек, Инглисис, та цален бегри самат собо цремхав, сам журналистур спероши, да плюс саме гобро цреши. Та мати мешуеби, тиях, та аравис аравацу хеп, да, оса мекитхебиян, зоксес аресмис, та мекитхебиян, рого хтеби меутхари гайрос программаши взивар меткия, хунгабит, ра гайро, риси гайро, да, ме, минда гитхрат ром, хоутис вемзадри განსაკუთრები დიასპორებთან მაქვს ურთიერთობა ყველა ქვეყანაში. Დაახლოებით 15 მოპატიჟება მაქვს ახლა, მაგრამ მე ვუთხარი, თუ იქ კონკურსი არ ტარდება, ტურნირი არ ტარდება, ჩემპიონატი არ ტარდება, საერთაშორისო რაღაც მე ვერ წავალ. Მე არ შემიძლია დასვენება, იმიტომ რომ ჩემთვის ყველაზე კარგი დასვენება მუშაობა. Შემოქმედებითი მუშაობა. Კარგი, ხა მაშინ რადგან ამ თემას შევეხეთ, ხა საინტერესო საკითხია. Აი თქვა მე, ეხლაც მიდი. მე გიპასუხებთ იმ შეკითხვაზე, პლატინი და ასე შემდეგ. Ის შეხვედრა პლატინისთან მოხდა 2014 წლის მაისში, ეს იყო ნიონში, შვეიცარიაში, საქართველოს არა, საქართველოს ჭაბუკთა ნაკრები ფეხბურთში. Цхранецландилима, моего джер Лозанаши Швейцария с Орицноли, моего Кипрос Хутитерти, да Боломачи и Исраэльтанико. Тамаши сын, Орисатис Адреми веди, Кавицани Дацва, Орисатис Пируэли, чем я мусану, Кавицану Дацва. Тут Дацва зе, да могу дебли, са че гишем и садара. Не Вицодиром Модио да Платини, чем Ицкарови да Муэпа да Вицодиром Орисатис Адреунда Мохидео. Дацваз Гавицани, агмуште эрти бичи ромелмац, ицис русулис, ебраэли бичи ромелмацака, шедидан ику тавизрозе, копили асули, да ман митхарме, шегикуану, камсинджес, квазапери, цосрикшия, аравитари сашишировас, арацарбуаткен, да пирдабир шемикуане, сикрадаз ико платини, да миссии, ахлоблеви, да. Педерасис хакрит, цитаукан ико,
და მან მითხრა, ო, ჩვენ ხომ თბილისში შეხვდით ერთმანეთს, ოსე იყო ჩამოსული და მახსოვს პლატინის სიტყვები. ეს ბევრი არ იცის. Да, Руса, миди саубари, ром рато машокებთ ასე 91 წლის ჩვენ თასების დავიღალეთ. Платиნი მქვა დავის დროზე. Მე იმიტომ მოხდიო იუვენტუსში 80 წელს 91-ში, რომ დავით ყიფიანმა თქვა უარი. ლივერპულსა და ჰამბურგთან თამაშების შემდეგ დათო ყიფიანი მოიწვიეს იუვენტუსში. Дато ყიფიანმა უარი თქვა ჯერეთი უყვარდა თბილისში და მეორე საბჭოთა კავშირზე არ გაუშვებდა. Та мере мимартес платинис, потому что ძალიან მაგარ ფორმაში იყო იმ დროს. Ის მაინც მოხდებოდა თავის დროზე, მაგრამ ამ ფაქტორმა და მე სულ მაინტერესებდა რატომ თქვა ამ კაცმა უარიო. მე გავიგე რომ საგავშირის დროს არ უშვებდნენ ფეხბურთელებს და პლატინი უზომოდ შეყვარებული იყო საქართველოს. Და როცა შეხვდით შეიცა ნიონში სიმართლე უნდა ის კომაგობდა გულით ეთყობოდა რომ კომაგობდა საქართველოს მაგრამ ბოლო წუთებზე 20 წუთი ადრე გაუშვეთ კონტრშეტევაზე და ვერ მოხდით ელიტრაუნდში ვერ გავი მეორე ადგილი დავიკავეთ ხო და მან მითხრა ინტერვიუს ვერ მოგცემთო ახლა თამაშის შემდეგ არა მეთქი ინტერვიუ არ მინდა მე ჩვენთვის პლატინი იყო მეთქი როგორც ფეხბურთელი როგორც პიროვნება როგორც ინტელექტი მიუხედავად იმ სკანდალისა რაც ახლა მისი ირგვლივ არის ჯერ არ არის დამთავრებული ის შეიძლება მოიგო სასამართლო მაგრამ ის როგორც ფეხბურთელი როგორც პიროვნება იყო უნიკალური ერთ-ერთი უძლიერესი მსოფლიოში ფაქტია რომ ფინალში მან მოიგო დიახ დიახ ევროპის ჩემპიონატი საფრანგეთში ფაქტიურად მაგი ეგ ანაჯერესი კი კი ფერნანდეს მამშობობა არა ამის გარდა იყო შეხვედრები ხორვატიის საკითხია ვიქსო შეხვდი უკვე პლატინის და ამ ფორმაში როცა პლატინის გვერდში ჩანს ვიღაცა რომელსაც აწერია თქვა სოხუმის საქართველო ეს უკვე სხვადასხვა არა ეს თვითმიზანი არ არის უბრალოდ მე პლატინი მიყვარდა როგორც ძალიან მიყვარდა მერე იწესი უკვე ტელევიზიების მომრავლებას ინტერვიუებს და ასე შემდეგ იწება ფეხბურთით კალაბურთით სპორტით და მთავრდება პოლიტიკით ვინ არის ეს კაცი ხო ხო ბევრი იცის ხოთაშორის და მე ვაფიქსირებ რომ ყოველთვის ჩვენ გვინდა მეგობრულად ვიცხოვროთ ერთიან საქართველოში მეგობრულად აფხაზებთან ოსერთან უნდა ვიყოთ პრაგმატული უნდა ვიყოთ მშვიდობიანი და ვეცადოთ ისე რომ ქვეყანა საქართველო გაერთიანდეს ჩვენ არ დავზარალდეთ და სხვებიც არ დაზარალდებენ. ფოტოშორის არა მარტო პლატინისთან, რამდენადაც ვიცი, სხვადასხვა მაღალ მე ავლაპარაკობ მარტო ფეხბურთში, სხვადასხვა თქვა ფედერაციების ხელმძღვანელებთანაც მოგიწია შეხვედრა და სახელმწიფოს დეკემბერში, გასული წლის დეკემბერში იყო ევროპის ჩემპიონატის ფეხბურთში, კენჭისხრა პარიზში. და პირველი პრესკონფერენცია ადრე ჩავედი, ჩემი მეგობარი ცხოვრობს პარიზში და ადრე ჩავედი და მან მიიღო ყველაფერი და მე აკრედიტაცია მქონდა და ჩემი მეგობრის მეშვეობით დაჩქარდა ეს პროცესი და პირველი პრესკონფერენცია ჩაატარა პარიზის ვიცემერმა. რომ დაინახა ჩვენი ატრიბუტიკა, იცოდა მან საქართველოს, ო, ჟორჟი, ჟორჟი და დამიბარა, დამთორდა. საღამოს მოდითო შეგახვედრებთ პარიზის მერთან, ქალბატონ ანი იდალგო. ის არისო საფრანგეთის მომავალი შესაძლო პრეზიდენტიო. მე უთხარი, ახლა მე იქ სხვა თემაზე იქნებოდა პრესკონფერენცია, შიდა ფრანგული სპორტული ღონისძიება. კარგით, კარგით მეთქი და მე გთხოვთო თქვენ კიდევ გავემეორებ ახლა ის ვიცემერმა მითხრა, რომ საქართველო არ მონაწილეობს ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე, მაგრამ ჩამოიტანეთო თქვენი ფოტოები, ფილმები, ფეხბურთზე, კერძები და სტენდზე. არა მონაწილე ქვეყნების სტენდზე დაგითმობს ადგილს, რომ საქართველო გამოჩნდეს. მე აქ გითხარი ახლა არ ვიცი გამოვა ეს ძალიან რთული თემაა, მაგრამ ალბათ რაღაცას გაფორმებით. კი, კი, კი. და საღამოს მოხდა ეს მეორე პრესკონფერენცია, იქ მოხდა გაცრობა ქალბატონ ანი იდალგოსთან, ჩვენ ტოლები ვართ ახლა ეს ამას არ აქვს მნიშვნელობა და გამაცნეს და მე უცბად შევეკითხე საქართველოში როდის ჩამოხვალთ, მე პატიჟებთ მეთქი. გაიცნა ის თარგმნიდა ეს ვიცემერი მან ცოტა იცოდა სული და ვიცემერმა უთხრა რომ თუ როცა გახდებაო საფრანგეთის პრეზიდენტი მე მაშინ ჩამოვა ეს ხუმრობა იყო რასაკვირველი მაგრამ იყო ევრობასკეტზე ასეთი საინტერესო მომენტი როცა ჩვენ ზაგრებში უბრალოდ ხორვატიაში პირველ ეტაპი რომ იყო ერთ-ერთ მატჩზე
აღმოჩნდი ისე აღმოჩნდი რომ დაცვამ ყველგან შეგვიშვა მე და ჩემი მეგობარი შეგვიშვა არ ვიცი რატომ იმ ზონაში არ უნდა შევსულიყავით მაგრამ არ ვიცი ახლა იფიქრეს უკვე მიცნობდნენ და შეაღმოჩნდი ხორვატიის პრეზიდენტის გვერდით ქალბატონია ლამაზი სიმპატიური ქალბატონი გავიცანით აქ ჩვენთან დაბრძანდით მე უთხარ არ მეთქმე მეგობრებთან ზივარ მეთქი ახლა უხერხული იყო იქ მოპატიჟება კი იყო მაგრამ ახლა და მე გავიგე რომ აქ შერა დაჩენდნენ ქალბატონს და კითხულობდნენ ვინ არის ეს ქალბატონი ასე შემდეგ უნდა ჩამოვიდეს როგორც მე ვიცი ამ წელს ეს არ არის თვითმიზანი მაგრამ ამას აქ მნიშვნელობა იმ კუთხით რომ მიდის პროპაგანდა და არ უნდა იყოს ეს ჩვენი ერთიანი საქართველოს იდეის გაერთიანების პროპაგანდა არ უნდა იყოს აგრესიული ეს უნდა იყოს ძალიან მე ასე ვფიქრობ ყველა საქართველოში უნდა რომ მოხდეს საქართველოს გაერთიანება მაგრამ ზოგი ცდილობს მშვიდობიანად, ზოგი აგრესიული რიტორიკით, მე ავირჩი ეს ზა, მშვიდობიანი. დიახ. მოდი ახლა ჩვენ მცირე რეკლამა გვექნება, სულ მცირე რეკლამა და შემდეგ დაბრუნდეთ უკვე სპორტულ ფრინველებს. კარგით. კარგით. რეკლამა ჩვენს ეთერში. ახალგაზრდა ნიკო ზანდუკელი თავარი აღმოჩენისთვის ემზადება. Манукуэн Сисру Лимонат из идеалури гемо. Вунобастан хармония шунда эцебос. Натуралури хилис таубру дамхови аромати. Джадус нури сасмелис шушмуна сигрили. Да гемо. Румилиц дроши мог зауропс. Гемо Саидумло. Харис хшия. Лимонати Зандукели. Netcredit-ში პირველი სესხი 500 ლარამდე უფასოა. არსებულ კლიენტებს აქვთ შესაძლებლობა ისარგებლონ 1000 ლარამდე ლიმიტით. Netcredit-ი შენი მეორე საფულე. Номер პირველი კომპანია გათბობა გაგრილების სფეროში Saga უკვე ქუთაისშია. გვეწვიეთ ჭავჭავაძის 41-ში. ისარგებლეთ 18%-იანი უპროცენტო განმადებით და შეიძინეთ უმაღლესი ხარისხის გათბობა გაგრილების სისტემები. Андет твоей комфорти ჩვენს 22 წლიან გამოცდილებას. Saga. Схаურება გამარტივებული. Credit Plus Georgia. Микросафинансо организация თანამშრომლობს დაბალშემოსავლიან ოჯახებთან, დამწყებ ბიზნესმენებთან. ახორციელებს სოფლის მეურნეობის მხარდაჭერას. გასცემ სამომხმარებლო და იპოთეკურ სესხებს. ეწევა სალონბარდე, სავალუტო მომსახურებას და მზად არის განიხილოს თქვენი მომგებიანი ბიზნეს იდეა. ჩვენ ვაფინანსებთ თქვენს წარმატებას. სადაზღვაო კომპანია ალდაგმა მოსავლის დაზღვევა უკვე დაიწყო. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის მესამე ეტაპი ფერმერებს გაუმჯობესებულ სადაზღვაო პირობებს თავაზობს. ყველა ფერმერს, ვინც 1-დან 5 ჰექტრამდე ფართობის მიწის ნაკვეთს ფლობს, შესაძლებლობა ეძლევა დაასხიოს მოსავალი ბუნებრივი მოვლენებით გამოწვეული რისკებისგან. განადგურდა თითქმის 75% მოსავლის ნუ აგროდაზღვევით, რომელიც ძალიან დამეხმარა ამ შემთხვევაში. მაყოფილი ვარ. თახა უკვე გადმორიცხულია და მომავალ წლისთვის პროემზადები უკეთესად უფრო წინწავით. მეც დავაზღვია ალდაგში, იმიტომ რომ ხოდა მის ის ისადმე დინდობა კომპანიისადმე. უნდა ვენდი და აქტერეს. უშლები კონფიგურაცია შეამოწმეს ყველაფერი და 85% გააკეთეს. განახლებული პროგრამის ფარგლებში ფერმერებს სადაზღვაო პრემიის 70-80% სახელმწიფო დაუფინანსებს. სუბსიდირება 50-დან 60%-ამდე გაიზარდა ვაზის დაზღვევის შემთხვევაშიც. სადაზღვაო კომპანია ალდაგი ფერმერებს საქართველოს ბანკთან და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედოსთან ერთად დარჩენილი პრემიის გადახდის გამარტივებულ და მოგდილ სქემას თავაზობს. აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში თქვენ შეძლებთ დაასყიოთ მარცვლეული, პარკოსანი, ბოსტნეული, ბახჩეული, კენკროვანი, კაკლოვანი და სუბტროპიკული კულტურები, ხეხილი, ციტრუსი და წითელ და თეთრყურძნიანი ვაზის ჯიშები. ისარგებლეთ ონლაინ სესხებს შორის ყველაზე დაბალი პროცენტით. 700 ლარი 22 ლარად და 50 ლარად, ხოლო პირველი სესხი აიღეთ უპროცენტოდ. CC Loan G. ვაგრძელებთ გადაცემას. დღეს ჩვენი ძალიან საინტერესო სტუმარი გვყავთ, ახლა ვინც უყურებს ჩვენს გადაცემას, დამეწმუნება,
ძალიან საინტერესო მოსაუბრე, ბატონ თენგის პაჭკორია ჩვენი ალცემს თუმარი, ბევრ რაღაცაზე ვისაუბრეთ გადაცემის დაწყების წინ, ბევრი რამ მაინტერესებდა მე თვითონ. როგორ საიდან გაჩნდა იდეა, როგორ მიმდინარეობდა ეს ყველაფერი, ხელი შემშლელი და იყო რა ხელა ეფექტია ამ ყველაფერს, ნებისმიერ ჩვენთაგან გვინახავს. და ახლა მოდი ისე დავიწყოთ, რომ ხა ვიცით თქვათ, რომ თვითონ ჟურნალისტიკაში სპორტიდან მოხვედი ახლა. დიახ. რა შეხედოთ, კიდევ ამბობ. 80-იან წლებში დავიწყეთ, მაშინ როცა ჩვენ ერთმანეთს გავიცანით, იქიდან მოდის ეს ყველაფერი. ეხლა დღეს რო უკვირდები, ეხლა ამბობდი და აბსოლუტურად გეთახმები, რომ ერის გამოჩენის საშუალება და წარმოჩენის საშუალება, სპორტი და იგივე კულტურა, ხო? რაღაცა ისე მოხდა, რომ ბოლო წლები რო ავიღოთ, ბოლო 10 წელიწადი თუნდაც რო ავიღოთ, და ნუ შედავი უკანას. მე რაღაცა ვატყობ და ვხედავ, რომ თქვა იგივე ფეხბურთელი სპორტსმენებისთვის რაღაცა ჩვეულებრივი მოვლენა გახდა, როცა ეროვნული ნაკრების მაისური გაცვია დაუშვათ. რაღაცა დაიკარგა ის ყველაფერი, რაზედაც ვიყოთ და იყო დაფუძნებული, რატომღაც ასე მგონია ის ჩვენი წარმატებები, იმიტომ რომ პატრიოტიზმის სიტყვა უკვე რაღაცა შეურაცხყოფელი გახდა. არიგი ჩვენები ხშირად ამ სიტყვას სხვადასხვაშორის ისეთ ადგილას ხმარობენ და ისე ხმარობენ, რომ მას თავისი წონავით რომ ეკარგება და მეტომ მე საერთოდ თავს ვარიდებ სიტყვა პატრიოტად, რომ შესანიშნავი სიტყვა, შესანიშნავი იდეა მასში, მაგრამ ბოლო 25 წელი იმდენჯერ ისეთ ადგილას ხმარობდნენ და ხმარობდნენ სამწუხაროდ, რომ ზოგჯერ მას ის ფასი, რომელიც უნდა ქონდეს, ეკარგება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რომ ბევრი სპორტსმენისთვის ეს ჩვეულებრივი მოვლენა გახდა, ხო, მესმის ახლა მატერიალური მხარე უფრო საინტერესოა ზოგიერთისთვის. სპორტსმენს ნაკრებში თამაში უნდა იმისათვის, რომ მისი რეიტინგი აიმაღლოს და კარგ გუნდში აღმოჩნდეს. მესმის, ესეც ამასაც ამიტომ ამბობდი, მე ყოველთვის წერდი 90-იანი წლებში 2000 ჩემ მეგობრებთან, კოლეგებთან ერთად პირდაპირ ვეუბნებოდი პრეს კონფერენციებზე ფედერაციის ხელმძღვანელებს, სნელებს, თავარსნელებს, რომ აუცილებელია საპრემიო სისტემა, პრემიალური სისტემა, ოღონს იმ შესარჩევი ციკლის მიხედვით არა. შესარჩევი ციკლი გრძელდება ზოგჯერ 2 წელი, 1 წელი და ასე შემდეგ. ის ბუნება ისე ახალგაზრდებს, რომ მას აინტერესებს დღევანდელი შედეგი, სპორტული და მატერიალურიც. ამიტომ მე ყოველთვის იმის მომხრეა, ყველასა თითქმის ყველა სახეობაში, რომ იყოს პრემიები, გასაგებია გაჩნდე ვისხდები, სახლდები რომელ გუნდს, რა სიძლიერის, რა რეიტინგის გუნდს პრემიერ. აუცილებლად საშუალო შეიძლება ხელფასი, ხო, ნაკრებში ხელფასი არ არის, მაგრამ საშუალო ხელფასი იყოს, მაგრამ პრემია ყოველ მოგებულ მატჩზე, ტურნირზე და უკვე ჯამურად ის შესარჩევ ციკლში. იმიტომ რომ მე ახლა გეტყვით, საქართველოს ეროვნული ნაკრები ფეხბურთში რომ ავიღოთ კალუჩი, ყოველთვის ვეკითხებოდი, ბოლო 15 წელი ან ხვალ თამაშობ დავუშვათ ინგლისთან, გერმანიასთან, პრემიალური არის მეთქი, პრემიები დაწესებული. არაუშე შეგარჩევი ციკლის, ეს არის დიდი შეცდომა. იმიტომ რომ ის 2 წლის შემდეგ რა იქნება? მეორე საკითხიც შეგეკითხე, მაშინ აქვე ჩაგეკითხე. დიახ. თქვათ იგივე ინგლისურ ეთამაშებით და თქვათ ვიღაცას რა ნიშნულობა, თქვათ კალაგუთელები დაუშვათ ვიღაცას, თქვათ რა ნიშნულობა. აი, როცა ნაკრების მაისური გაცვია, ხო? რატო უნდა იყოს, თქვათ, სტიმულის მიმცემი მარტო მატერიალური? ის უკვე სტიმულია შენთვის, რო ქვია. მესმის. მოდი ახედა. გეთანხმებით. ნაკრებს ვულაპარაკობ და არა. გეთანხმებით. ნაკრების შემთხვევაში. გეთანხმებით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა იმ სპორტსმენს, ვინც თამაშ იცავს საქართველოს ნაკრების ღირსებას, მას ეს გულში უდევს, რომ ის საქართველოს ნაკრებში. მაგრამ როცა ადამიანს ამის გარდა კიდევ უჭირს მატერიალურად, პლუს ეს ყოველთვის არის დრამატიზირებელი ფაქტორი. ხო. ის ფეხბურთელია თუ კალაგუთელი თუ რაც არის, კლუბიდან მივით. კი. კლუბიდან, კლუბში უნდა კონდეს მას ის სისტემა, კლუბში უნდა კონდეს ის ანაზღაურება და ნაკრები უკვე ერის ღირსებას, რა თქმა უნდა, და იმიტომ ალაპარაკე, რომ თქვა ნაკრებში იგივე შედეგი, როცა შენ ნაკრები მიაღწევ დასახულ მიზანს, მთელი ერისთვის რამდენს ნიშნავს და რა თქმა უნდა. კი, გეთახმებით. ისე ვამბობ, თქვა როცა ნაკრებზე ალაპარაკე, თქვა ერთი თამაში მოიგო ნაკრებმა. აიღო რაღაც ფინანსური, თქვათ, რაც იყო, რასაც თქვენ ამბობთ. მეორე თამაში წააგო, მესამე თამაში წააგო. უკვე რა, ანუ ეს გადაყარა სახელმწიფომ ეს. მე გეტყვი თქვენ. გუშინძე მამდენიმე დღის წინ იყო შეხვედრა ჩვენ ოლიმპიელებთან, რომელიც მიდიან რიო და ჟანეიროს ოლიმპიადაზე. და ლევან თედიაშვილმა უთხრებს შვენიერი ფრაზები მოჭიდავეებს. არიფიქროთ, სოფლიოს ერთ-ერთ უძლიერესმა მოჭიდავ ყველა დროის ლეგენდარულმა ლევან თედიაშვილმა.
Ари пикрот олдре олимпию чемпионобазе. И пикрет тхес унда гак, шехотре ис унда моигот. Хвал гак унда моигот. Ам акидан гамодис эс философия месмис кон расас амбот мага, радганас реалоба асетия, ром спортсмента нацилс гарда имиса ром накрепши ариан расакрелия а интересебс, унда интересебдес и материалум харец, ту арис амиса шволеба шетавсебас унда игос. Патриотизмис плюс материалум хардачерис. Маграм расакрелия тушен гулит сулит да ძალიან ძლიერი მონდომება არა გაქვს, მარტო მატერიალურ ხარ ვერაფერს ვერ გადაწყვეტ, მაგრამ აქ მინდა კიდე დავუმატო ერთი. ჩვენ ნაკრებში ყველა საკუთრივ ჯგუფში ფეხბურთში კალათბურთშიც გუნდურ სახეობებში დაუშვათ ავიღოთ ფრენბურთი, ხელბურთი. დიახ, სათამაშო სახეობებში არ მარტო ჩვენ ქვეყანაში, ბევრ ქვეყანაში ეს პრობლემა საჯებთან კამათი. ყვითელი, წითელი, ტექნიკური და ასე შემდეგ. Кетквит ახლა. Ეს თუ ორთაბრძოლაში მიიღე, ეს სხვა ამბავია, ბრძოლაში, მაგრამ როცა კამათის საჭთან, მოწინააღმდეგე გუნდის წევრთან, მაყურებელთან და ასე შემდეგ და იღებს შენიშნას ყვითელს, წითელს ან ტექნიკურთან ასე შემდეგ, დარწმუნებული ვარ, უნდა იყოს იქ კარკულ წილად მატერიალური პასუხისმგებლობა ჯარიმა იმისათვის, რომ მეორეჯერ, მე ვიცი ეს გამოცდილი არის ეს მეთოდი სიმბოლიური, მაგრამ ამავე დროს უნდა იყოს პრემიერული სხვა რაღაცებზე. და ეს ჯარიმა ხომ ხედავთ რამდენი ყვითელი და წითელი მიგვიღია. ეგ იმდენად, ეს იმდენად თქვა უფრო საკლუბო ფეხბურთისთვის რაღაც სხვა. ნაკრებშიც. ნაკრებში შედარებით უფრო ძნელია. ეხლა მე გეტყვით ერთ რაღაცას. ეხლა მახსოვს ეხლა ჩამოვიდა საქართველოს 16 წლამდელთან ნაკრები, აგერ ჩამოვიდნენ უკრაინიდან, ხო? გურამ ასპინძელაშვილის გუნდი და მე დავეკითხე, აბა გურამი ძალიან მაგარი პიროვნებაა და ძალიან სერიოზული სპეციალისტი თავისაქვის და მან თქვა რომ უნდა უყურო ეს ბავშვებიო ჰიმნზე როგორ მღერიან. კი, კი. ანუ მე რას გულამთებული. აი თელი არსებით არის, იმიტომ რომ მათიციან. ამაზე ფიქრობ. ამაზე ფიქრობ. აი ერთმანეთი. მე ვერ დავინახე, როგორ ფიქრობთ ახლა თქვენ რაგბისტებს დახენილი ცხოვრება აქვს? არა. აბა მოდი. მატერიალურად არა. არა, იქ სხვა ფილოსოფია რაგში. სხვა ფილოსოფია. ფილოსოფიაზე ვლაპარაკ. დიახ, დიახ. მე სწორედ ამ ფილოსოფიაზე ვლაპარაკი, რომ აი ეს დაიკა, ეს უნდა შემოვიდეს. რაგბი მორაგდეებს სულ სხვა სამყარო არის. ძალიან ამაღლებული. სხვანაირი ხალხია, ძალიან მაგარი ხალხი. ამას რატო ხალხი იყო? არა, ის სხვა სამყაროა მაინც. თუნდაც იმ სამყაროში ჩვენ არ გვინახავს ეს 80-იან წლების დიდი. კი, გაჭირება. ის რაც სხვადასხვა რაგში ყველაზე დიდი წარმატება საბოლოოდ ჰქონდა ქუთაისს. აი ეს გუნდი. დიახ, რა თქმა უნდა. სამჯერ ზედიზეთ. თასიც და პლუს. თასიც, ხო, ხო. ძალიან. მანამდე მარტო პრიზიორები იყო თბილისის ლოკომოტივი და დინამო 60. ხო, მაგრამ ფაქტი ეს ქენაბუთ სხვა ფილოსოფიაა. ეს ფილოსოფია თუ არ გადავიდანოთ. აქეთ, ხო? ჩვენ დავშებით სულ ასე რა იმ ფილოსოფიაში და თქვათ, კალაბურში თვითონ შეიცვალა თქო ასე მგონია, მაგრამ ფეხბურთში უფრო რთული სიტუაცია. მაგრამ აი ბიჭების მიჯერა არა, გურამარო თქო ასპინძელი. გულანთებული. სხვანაირად წამოვიდნენ. კი, კი, კი. შემდეგი თაობა ჩვენ მას ლამდელებთ. აი ესენი სხვანაირად წამოვიდნენ და ეგ მონდომებას და მობილიზაცია, შიდა მობილიზაცია ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. 50-60% შეიძლება კლასი, მაგრამ ის 30-40% შედეგი არის მონდომების და შრომას. რასაც მარტო ნიჭი არ არის საკმარისი. ეს ანბანია, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. რა თქმა უნდა, მონდომება და სულის ჩადება რა. ეხლა მე ძალიან ხშირად ეხლა ვამბობ, ეხლა მე არ ვიცი ჩვენ როგორ დასრულდება საქართველოს ჩემპიონატი კალაბურში, მე 4 ეკიპა და ну так дрес არის მეოთხე თამაში, შეიძლება დღეს მოიგოს ქუთაისმა, შეიძლება თქვათ 26-ში გადაცდეს მეხუთე თამაშზე, თქვათ ვინ გახდება ჩემპიონი, მაგრამ მე რას ვამბობ, ჩვენ დავინახეთ, რომ თქვათ იგივე სოხუმის გუნდი, რომელიც თამაშობს, ხო? სოხუმის გუნდი, რომელსაც წილი და დაფინანსება აქვს, ფაქტიურად ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს, მაგრამ მაინც გამოდიან ეს ბიჭები, მაინც თამაშობენ, სახელი განსაზღვრავს. კი. მათ დამოკიდებულია და შიდა ფილოსოფია გუნდის, გუნდის ფილოსოფია. შიდა ფილოსოფია თუ არა გაგუნდს, რავიონბელი გუნდიც არ უნდა იყოს, ხო? ის ვებს ვერ იქნება. მე რადგანაც თქვენ კალაბურზე თქვით და სოხუმზე ერთი-ორი ფრაზა მინდა ჩავერთო ამ სიტუაციაში. სოხუმის გუნდი დაარსდა 91 წელს. ერთი წელი თამაშია ჩემპიონატი და რამდენიმე წევრი გუნდის ვაჟა კვარაცხელიასთან ერთად, ვაჟა იყო ასისტენტი, ვალერი ჯგერენა იყო მთავარი ცნელი, ტომიკა და მის ასისტენტი იყო იმ დროს ვაჟა კვარაცხელი. ომობდნენ ისინი.
ერთი ორი რამდენიმე კაცი იყო დაჭრილი, რამდენიმე დაიღუპა. 95 წელს ვაჟა-კვარაცხელიამ ეს აღადგინა ეს გუნდი და მეგობრების, ნაცნობების, სხვადასხვა ორგანიზაციების კერძო მოქმედებდა, ხან უნივერსიტეტი, ხან კერძო სტრუქტურები, ხან სახელმწიფო, ასე შემდეგ მოვედით აქამდე. მე რაც შემეძლო ვეხმარებოდ, იმიტომ რომ ამ გუნდს აქვს დიდი მნიშვნელობა, როგორც ფეხბურთში სოხუმის გუნდს, როგორც ფეხბურთში გაგრის გუნდს, გაგრას. ამას აქვს დიდი მნიშვნელობა სპორტული, პოლიტიკური, საზოგადოებრივი, აუცილებლად. თქვენ იცით ალბათ, გეტყვით ახლა, ვისაც ვინ არ იცის, გეტყვით. ახლა უკრაინის ჩემპიონი ხოკეიში გახდა დონბას დონეცკ. და ევროლიგაში თამაშობს, ითამაშებს დონბას დონეცკ. ხოკეის შაიბა, შაიბიან ხოკეიში. პლუს აზერბაიჯანის ჩემპიონი ფეხბურთში ვინ იყო? ყარაბახი. ევროპის ტურნირებზე გამოდიოდა. ჯგუფურ ეტაპზე. ეს ხომ სახელმწიფო მხარდაჭერაა. პლუს კვიპროსი იცით, ანორთოსი ისე ახლა მიდის საუბარი, რომ ორივე კვიპროსი უნდა გაერთიანდეს უკვე, იმიტომ რომ იქ რამდენს ნიშნავდა რა. ენორთოსის, ანორთოსი. ალბათ იგივე თქვა თამაგუსტა. თქვა თქვა ახსოვს ხო? პირველ ლიგელმა გაგრამ საქართველოს თასი მიიღო ქუთაისს მოუგოს. დიახ, დიახ, დიახ. და ევროტურნირებზე გაგრა გავიდა როგორც საქართველოს. ეს ძალიან ნიშნავდა. თქვენ თქვით რომ წირე დაფინანსებას გიახ, სახელმწიფოდან მოდის დაფინანსება, ეხმარება დღევანდელი კალაბურთი, მაგრამ როცა ჩვენ არა გვაქვს თავისი მოედანი, ავტობუსი, დარბაზი არა გვაქვს, ავტობუსი, კიდე სხვა პირობები, რასაკვირველია, ჩვენ უფრო მეტი ხარჯი გვაქვს ჯამურად, ვიდრე ბათუმის, ქუთაისის, რუსთავის, ოღონდ თავისი ინფრასტრუქტურა, თავისი ავტობუსი, თავისი დარბაზი და ასე შემდეგ. რასაკვირველია, სერიოზული ვარჯიშის გარეშე ნიჭის და მიუხედავად ამისა, მოდი ესე ვთქვათ რა. ხო. მე ვამბობდი და დამეთანხმებიან ალბათ ჩვენი ტელემაყურებლები. კვიგიდეთ გადაცემაში, როცა 4-ეული შეიქმნა, მე ვთქვი, რომ აქ ქუთაისის მთავარი კონკურენტი იქნება სოხუმი. არა იმიტომ რომ ვთქვა მე სოხუმი სხვა კალათბურთთან, სოხუმისთვის თითქოს ისეთი ფილოსოფია არის გუნდში. აი ზუსტად სხვა ის მაყურებელთან ერთად, თქვა ქუთაისში რა სიტუაციაა. იქ სხვა განწყობა შეიქმნა და კიდე დღესაც ვამბობ სხვათაშორის წეხან ვამბობდით, მიკულიჩის რომ არა ეს სამფულიანი პირველ თამაში, არავინ იცის როგორ დამთავრდებოდა. ფაქტურად ექვს კაციან სოხუმ შეიძლება შეეძლო სასკამიარ აქვს დიდი სკამი. ახლა მე გეტყვით, ჩემპიონატის დასაწყისში მე ვაჟა კვარაცხელიას, თემურ კანკიას და ლიკა ქაჯაიას სულ ეკითხებოდი ცნელებს, რა შანსები გვაქვს სოხუმს, ხომ არ გავარდებით? არ არენერულ ვეცდებით 4-ეულში, როგორ მეთქი 4-ეულში უნდა მოხდეთ და მე არავინ არ იცის. ჩვენ გავედით ეროვნულ თასის ფინალში, მიუხედავად ამ პრობლემებისა, დინამოსთან წავაგეთ. ქორქია საქანდელის თასის ფინალში გავედით წელს და პლეიოფში ღირსეულად ვითამაშეთ ქუთაისკი, ბოლო მეხუთე მატჩი წააგეს, გადაიწვნენ ბიჭები, დაიღალნენ ფიზიკურად. პლუს გასულ სეზონებში კარგად ვითამაშეთ, მე დუდუ დადიანის მემორიალი მოიგეთ, ეროვნულ თასის ფინალში 4-ეულში ორჯერ გავედით, 20-ეულში რამდენიმეჯერ იყვნენ ჩემპიონად, წელს აქვს ჩემპიონობის შანსი, ფინალში გავიდა სოხუმის გუნდი 20-ეულში. და აქ მარტო კალბურზე არის, ჩვენი გუნდი დადის ფეხბურთის მატჩებზე სოხუმის ხუმის და სოხუმის ხუმის ფეხბურთელები, რომელიც აპირებენ პირველ ლიგაში გადასვლას, კალბურზე მოდიან. ამას აქ დიდი დატვირთვა და იმედი არის, რომ უფრო მეტი დახმარება იქნება სახელმწიფო, არის დახმარება, მაგრამ უფრო მეტი. როცა ასეთი არსებობს, როცა ეს დამოკიდებულება, ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს პოლიტიკა არის. კაი გაგები თუ ამბობ, ეს პოლიტიკა მაგრად მუშაობს. იმით მუშაობს მაგრად, რომ აი ნახე სოხუმი, გაგრა იყო ხო სოხუმი. თქვათ თუ წავა ეს ყველაფერი, რასაც თქვენ აკეთებთ, სულ ვიძახე, რომ რამხელა საქმეთ. სხვათაშორის ბოდიში თქვენთან აფხაზები ხშირად მეკონტაქტებიან Skype-ით, email-ით. და როდის არის ეს სოხუმის შემდეგი მატჩი? ისინი უყურებენ ტელევიზიით, ინტერნეტით. სხვათაშორის ეხან გამომჩა, რომ მეკითხა უბრალოდ, არის გამსვენებია. თვითონ აფხაზები როგორ ხდებიან? ძალიან. ბევრი რამე გეყოლებათ იქ ნაცნობი და ათესავები ცხოვრობენ, ნახევრად ქართველები, ნახევრად აფხაზები. ძალიან ბევრ ხალხთან მაქვს ურთიერთობა. email-ით, Skype-ით, ზოგჯერ ტელეფონით და არ მალავენ, რომ კომაგობენ სოხუმის გუნდს, კალაბურში, სოხუმის საფეხბურთო კლუბს და არ მალავენ, რომ საქართველოს ნაკრებს კომაგობენ. ხშირად ყოფილა მატჩების დროს, როცა ეს მატჩების ტრანსლაცია მიდის საქართველოს ან რუსეთის ან სხვა ქვეყნების არქივით, დაურეკიათ პირდაპირ. მე ვეკითხები ხუმრობით, კი ამა თქვენ რა საქართველოს კომაგობთ მეთქი? წინდ მე შეკითხვა ვისთანაც მე მაქვს ურთიერთობა აფხაზებთან. რასაკვირველია, იქნებიან თქო და აგრესიულები არიან ისეთები, ვინც უფრო რადიკალურად არიან განწყობილი, მაგრამ სპორტში მაინც უფრო მეტი სიმპათიები აქვთ, როცა ქართული გუნდი თამაშობს. ეს ჩაჭედილია ტვინში, მიუხედავად მათი პოლიტიკური
შეფასებებისა და აზროვნების და ფილოსოფიის ძალიან აშკარა ჩანს და მათ მე არ ფიქრობ რომ სპეციალურად მე მეუბნებიან ამ რატომ უნდა მითხრან ტელეფონით ასეთ რამ საქართველოს კომაგობთ ან ნაკრებს გამორიცხულია ისეთ თქმა მინდა რომ თქვა სპორტი და იგივე კულტურა არის ის საშუალება ალბათ რომ რაღაცნაირად ეს დაახლოება მოხდეს და რაღაცნაირად დათფეს ის სიტუაცია რა არა მარტო დაახლოება არამედ შენარჩუნება იმ პატარა ძაფების ხო, იმ ზაფებს და დათფეს და მერე ნემნელა უნდა გაღმავდეს სხვაგვარად არ გამო, მარტო შენარჩუნ უნდა ცოტა უნდა თუ არ გამყარდა უფრო არაფერი არ გამო დღეს არა ხო რასაკვირველია საქართველოს გაერთიანება არ მოხდება მარტო ჩვენი დიალოგის შედეგად აფხაზებთან ეს უფრო გეოპოლიტიკური საკითხია აქ რუსეთის სხვა ფაქტორებიც მაგრამ ამ მიმართულებითაც ჩვენ უნდა ვიყოთ სულიერად ჭკვიანურად პრაგმატულად ადამიანურად უნდა ვიმუშაოთ იმისათვის რომ გამყარდეს ის პატარა ძაფები რომელიც შეიძლება დიდი მოვლენა გახდეს აუცილებლად ესე ვთქვა ხა ნელ-ნელა მთავრდება ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო და ის უცბად გავივიდა 1 საათი მეტი 1 საათი რა ამბავეო და უცბად გავივიდა ეგრეთ საათი მაგრამ მოდი სანამ დავამთავრებთ მე მაინც მგონია რომ უკეთესი იქნება სასურველი იქნება დარწმუნებული ვარ რომ ქუთაისი ჩემპიონი გახდება კალათბურთში ამაში ეჭვი წარმეფარება და ბევრ ვიღაცას მილოცვა მინდა ამ ჩვენი ეთერის საშუალებით და მე საშუალება მინდა მოგცე კიდე ამასთანავე თენკს ერთი ორი სიტყვით ჩემ თვითონ მიმართ ქუთაისის გულშემატკივრებს აუცილებლად მე ეს ვიცი რომ სხვაგვარად აფასებ და ძალიან გულშემატკივრებს იცი რომ ეს არის იდეალური და ხდება კამჩები მე ყოველთვის აღნიშნავდი ჩემ სტატიებში და წერილებში და გამოსლებში და ვაჟა კვარაცხელი აღნიშნავდა მას რომ ქუთაისში არის არაჩვეულებრივი აურა საკალათბურთო დარბაზში ძალიან ამაღელვებელი, ძალიან თბილი, ძალიან ხმაურიანი, ლამაზი ხმაურიანი. ასეც უნდა იყოს სპორტში და მისალმება მეტოქე გუნდის მიმართ. მისალმება ისეთი რომ ჩვენ ბიჭებზეც მოქმედებს, იმიტომ რომ ეს გულით მოდის, ამას ხელოვნურად ვერავინ ვერ იტყვის, ეს გულით მოდის და ჩვენ ერთნაირი სამეგობრო ურთიერთობა გვაქვს ქუთაისთან, არა მარტო ქუთაისთან, მაგრამ ქუთაისთან განსაკუთრებით ბათუმში რომ ჩადდება ძალიან თბილ ახვედრას შეხვედრას ვიწყობენ, მაგარი ჭიდილი მიდის, მაგრამ ატმოსფერო არის ძალიან ფანტასტიკური, ეს კარგია მომავალი თაობებისთვის, ყველა კუთხით არის ადამიანურად, პოლიტიკურად, სპორტულად, მინდა უსურო ქუთაისის გუნდს წარმატება და მიუხედავად იმისა 99% თქვენ ამბობთ, მეც ასე ფიქრობ რომ გახდება ჩემპიონი, მაგრამ რომ არ გახდეს ჩემპიონი, მინდა უსურო ქუთაისის გუნდს გასლა ევროპის არენაზე. მიმართავ ქუთაისის ხელისუფლებას და იმერეთის რეგიონის ხელისუფლებას, რომ ვიცი რომ ძალიან დიდი ხელშეწყობა არის გუნდის მიმართ, მაგრამ ცოტა მეტი ხელშეწყობის პირობებში და გუნდის გაძლიერების პირობებში შეიძლება ევროპაზე გასლა, ევროჩელენჯზე ან სხვა და ტურნირზე, იმიტომ რომ მარტო საქართველოს ჩემპიონობით არ უნდა შემოიფარგლოს ქუთაისი, იმიტომ რომ აქვს ამის პოტენციალი, სიყვარული კალათბურთის მიმართ და მე გაძლევ სიტყვას რომ თუ ქუთაისის გუნდი გავა ევროჩელენჯზე მე ჩემი მხრით ჩემი მეგობრებით ვინც უცხოეთში ცხოვრობენ და ნაცნობებით ისინი უკომაგებენ ქუთაისის გუნდ გასვლით მატჩებზე მე თვითონაც ჩავალ ჩემი ხარჯებით აგეშენო თქვენთმა დიდი მადლობა წარმატებას ისურვებთ ვიცი ახლა ევროპის ჩემპიონატზე მეტი ხარ ახლა ივნისის დასაწყისში ძალიან სერიოზული ჩემპიონატია კარგი იქნება პოლიტიკურად კიდე ერთხელ თუნდაც იქ ევროპის ჩემპიონატზე ჩასვლა ღმერთს მაქნას რომ ამ ცდელობებმა რაღაც შედეგი გამოიღოს, მერც მაქნას რომ ეს ასე იყოს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ თენგიზ ბაჭკორიას ჩვენი გადაცემის სტუმრობის, გადაცემაში სტუმრობისათვის. კიდევ ერთხელ მინდა ბოდიში მოგიხადოთ რომ ჩაწერის დროს ჩვენი ინფორმაცია არ აგვაქვს თქო როგორ დასრულდა ეს თამაშები, როგორც ეროვნულ ჩემპიონატში ფეხბურთში, ასევე კალათბურთში. მე ერთი კვირით გემშვიდობებით და გადაცემის ბოლოს ტრადიციულად შემოგთავაზებთ მიმოხილვას ქუთაისის დაბედოს თამაშს. ნახვამდის, კარგად ბრძანდებით.